ეროვნული არქივის კინოთეატრი ცნობილი ქართველი რეჟისორის აღდგენილი ფილმების რეტროსპექტივას მასპინძლობს. მაყურებელი ელანა ღოღობერიძის ხრა გაციფრულებულ ნამუშევარს ნახავს. რუსეთის საცაობიდან ჩამოტანილ ფილმებს რესტავრაციის პროცესი თვეების განმავლობაში უტარდებოდა, ფირები საკმაოდ დაზიანებული იყო. ლანა ღოღობერიძის ფილმების რეტროსპექტივა არაერთ ევროპულ ქვეყანაში უკვე გაიმართა. ახლა კი ცნობილი რეჟისორის ფილმებს მაღალი ხარისხით ქართველი მაყურებელი იხილავს. რეტროსპექტივა ეროვნული არქივის კინოთეატრში 20 ნოემბრამდე გაგრძელდება. რეტროსპექტივა ეს არის შეჯამება იმისა, რაც გააკეთე ცხოვრებაში. და მე ელემენტარულად გიხარია, რომ რაღაც გაგიკეთებია, რაღაც გითქვამს, რაღაც ქონდა სათქმელი. სათქმელს, რომელსაც 1960-იანი წლებიდან ფილმები დაამბობდა, დღესაც აქტიური მაყურებელი ხავს. ამას მათი რაოდენობაც მოწმობს, რომლებიც მეორე დღეა ეროვნული არქივის კინოთეატრში რეჟისორ ლანა ღოღობერიძის აღდგენილი ფილმების რეტროსპექტივას ესწრება. ეს პროექტი წლის დასაწყისში განხორციელდა, იმიტომ რომ იგეგმებოდა გერმანიაში ქალბატონ ლანას რეტროსპექტივა. ფილმების რეტროსპექტივა და გავაკეთეთ ხუთი ფილმის ციფრული ვერსია თავის ინგლისური სუბტიტრებით, რადგან ეს იყო საერთაშორისო ფესტივალზე გასატანი ფილმები და უკვე რომ დაგროვდა ეს მასივი, გადავწყვიტეთ რომ გავაკეთებინა აქაც თბილისშიც რეტროსპექტივა ჩვენს კინოთეატრში. წლების მანძილზე რეჟისორის ნამუშევრების რეტროსპექტივა არაერთ ქვეყანაში ჩატარდა. უცხოელი მაყურებელი საბჭოთა პერიოდში შექმნილ ქართულ კინომემკვიდრეობას ეცნობოდა. წელს კი პირველად ლანა ღოღობერიძის ფილმების რეტროსპექტივა ქართველი მაყურებლისთვისაც მოეწყო. რეტროსპექტივა, რომელშიც 9 კინოსურათია გაერთიანებული, რეჟისორის პირველი დოკუმენტური ნამუშევრით გელათით გაიხსნა. შენ ქვეყანაში შენი ფილმების რეტროსპექტივა ტარდება, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი ფილმების რეტროსპექტივა იყო სანრემოში, იყო ფლორენციაში და ეხლა ცოტა ხნის წინ ვიზბადენში. ფილმი, ეს არის ჯერზი შენი ცხოვრების ნატეხია. ერთად რო შეაგროვა, არის მთელი სიცოცხლე. და კიდე რა არის, რა მაინტერესებს მე ყოველთვის? ყოველ ფილმს, ისევე როგორც ადამიანს, აქვს თავისი ბედი. აი მართლა თავისი ბედის მიხედვით მოძრავებს და ან ესეთია იღბლიანია და ან უიღბლო. 1957 წლიდან დღემდე შექმნილი თითეული ფილმი ინდივიდუალური სათქმელის მატარებელია. ფირების სიძველიდან გამომდინარე დაზიანებები კადრებსაც ეტყობა. ზოგ ფილმს მეტად, ზოგს კი ნაკლებად. თუმცა ეტაპობრივი აღდგენა რესტავრაციის შემდეგ თითეული კინოსურათის ნახვა უკვე მაღალი ხარისხით არის შესაძლებელი. ფირს თავისი ვადა აქვს, თქვათ, იკაწრება, მტვერიედება, ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება ეკრანზე მაყურებლისთვის არ იყოს შესამჩნევი, მაგრამ ზოგადად დამუშავების დროს ეს ყველაფერი კარგად ჩანს. ესეთ შემთხვევა იყო, თუნდაც რო ავიღოთ ფილმი ფერიცვალება, არ იყო მისი ნორმალური ასლი, იყო პოზიტიური ასლიდან მოგვიწია ამის გაკეთება, სადაც საკმაოდ ბევრი დაზიანებები იყო. ასევე შეიძლება ითქვას ფილმზე, როცა აყვავდა ნუში, ძალიან საყვარელი პოპულარული ფილმი იყო გამოსვლის დღიდან დღემდე. და იგივე შემთხვევა იყო აქაც, იყო მთელი რიგი დაზიანებები და მოგვიხდა თქვათ რამდენიმე ასლისდან რაღაც ეპიზოდების გადასმა. გავებისა მეშინია ხატო ძლიერ უგამოროდებისა მეშინია. ლანა ღოღობერიძის ფილმების რეტროსპექტივა ეროვნული არქივის კინოთეატრში 20 ნოემბრამდე გაგრძელდება.